კრებაში პარლამენტის თავმჯდომარე აკეთებს კომენტარს მედიასთან, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. პირველი შეხვედრა მოსახლეობასთან ქუთაისში გავაგრძელებთ ამბროლაურით, ოზურგეთით, ბათუმის, ზუგდიდი, მესტია, შემდეგ აღმოსავლეთ საქართველოს დაიგეგმება. ჩვენ გვაქვს ერთი თვე იმისთვის, რომ მოსახლეობასთან ერთად განვიხილოთ ამ ცვლილებების არსი. Ქონდა ძალიან საინტერესო, ინტენსიური და ინტერაქციული მსჯელობა ყველა საკითხთან დაკავშირებით და პოზიტიური განწყობა მოსახლეობისა, ჩვენი მოქალაქეებისა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. Ზოგადად უნდა ითქვას, რომ ამ საკითხების მოწესრიგება სხვადასხვა ქვეყანაში მიმდინარეობს 2023 წელს მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში 72 კანონი მიიღეს სხვადასხვა შტატში, რომელიც ზუსტად ამ თემებს ეხება, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, მათ შორის კერძოდ მაგალითისთვის განსაკუთრებით ეს ეხება საგანმანათლებლო დაწესებულებებში, სკოლებში, პროპაგანდის საკითხებს და ეს ამერიკის შეერთებულ შტატებშიც არის ამ მხრივ კანონები მიღებული, ასე რომ ჩვენ მოსახლეობასთან ერთად განვიხილეთ ზუსტად ეს საკითხი, როგორ იყოს ევროინტეგრაციის საკითხთან დაკავშირებით ხომ არ შეექმნება საქართველოს რამე საფრთხე და თუ გაქვთ ამ თემაზე კონსულტაციები თქვენს ევროპელ კოლეგებთან? უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება პრინციპულ საკითხებს, ეს გახლავთ ქართული ხალხის ჩამოსაყალიბებელი საკითხები, თუ რა არის ის ჩარჩო, რომელშიც ჩვენი საზოგადოება ვითარდება. მე როგორც მოგახსენეთ, სხვადასხვა ქვეყანაში არსებობს სხვადასხვა სახის კანონმდებლობა, რომელიც ეხება ამ თემებს, იქნება ეს ევროპული ქვეყნები თუ ამერიკის შეერთებული შტატები. ამიტომ ის მსჯელობა რა არის კარგი ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი საზოგადოება არის ევროპული საზოგადოება. შესაბამისად, რაც კარგი არის ჩვენი საზოგადოებისთვის, ის კარგია ჩვენი ევროპული მომავლისთვის. აპრილს აქცია არის ჩანისწარი. როგორც იცით, შეთავაზება რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური ჯგუფის მიმართ იყო, რომ ჩართულიყვნენ ამ პროცესში, ევროპელი სოციალისტები არიან წარმოდგენილი, ასევე პარტია საქართველოსთვისაც არის წარმოდგენილი, მართალია დღეს არ ესწებოდა ბატონი შალვა კერესელიძე ამ დღევანდელ სტომას, თუმცა ვიცი რომ მას სურვილი აქვს დაფიქსირებული, რომ სხვა სტომებში მიიღებს მონაწილეობას. რაც შეეხება სხვა პოლიტიკურ ჯგუფებს, ხედავთ მათ დამოკიდებულებას, ხომ საბოლოო ჯამში არ იღებენ მონაწილეობას იმ საკითხების განხილვაში, რაც ქართული ხალხის ინტერესში არის, ერთადერთი მიზეზის გამო. იმიტომ რომ მათ საკუთარი ფარველების ერიდებათ, როგორც ჩანს, რომელიც მათ გარეთ ეგულებათ. ამიტომ არის მთავარი პრობლემა ჩვენი ოპოზიციის, რომ ისინი იცქირებიან და იყურებიან თავისი გარე მფარველებისკენ და არა თავისი ამომრჩევლებისკენ. ამომრჩეველი ამის გამო, რა თქმა უნდა, 26 ოქტომბერს მას პასუხს გასცემს. რამდენიმე დღეა თბილისში უწყვეტი აქციები გრძელდება, ასევე აქციები არის რეგიონებში. თვითდინებით გამოდიან რამდენიმე ათასი ახალგაზრდა, ისინი აპროტესტებენ რუსულ კანონს და ამბობენ, რომ ხელისუფლებამ უკან გაიწვიოს აღნიშნული კანონპროექტი. რაზე მიანიშნებს ეს ყველაფერი, რომ თვითდინებით უკმაყოფილო ადამიანები გამოდიან და ხელისუფლებას გეუბნებათ, რომ მეორედ გაიწვიოთ ეს კანონპროექტი. შეუძლებელია, თუ კი ადამიანი გაცნობიერებულია ამ თავისი არსით სრულად ქართული კანონის იდეაში, შეუძლებელია ადამიანები აპროტესტებდა იმას, რომ კონდეს მეტი ინფორმაცია. საბედნიეროდ ოპოზიციამ შარშანდელთან შედარებით ვერ შეძლო ჩვენი საზოგადოების იმხელა ნაწილის შეცდომაში შეყვანა, როგორც მაშინ შეძლო, თუმცა დღესაც ვხედავთ გარკვეულ ემოციურ დამოკიდებულებას საკითხის მიმართ, რომელიც არის ყველაზე მარტივი საკითხი, რაც კი შეიძლება მოქალაქისთვის არსებობდეს. საკითხი ეხება შემდეგ რამეს. ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს რა გვინდა? გვინდა თუ არა ვიცოდეთ უფრო მეტი მათზე, ვინც გავლენას ახდენს ჩვენ ცხოვრებაზე, მონაწილეობს პოლიტიკური გადაწყვეტილებების ჩამოყალიბებაში და ესეთები არიან ზუსტად მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები, თუ გვინდა ვიცოდეთ ნაკლები მათ შესახებ. რა თქმა უნდა, პასუხი არის ერთადერთი. ჩვენ გვინდა და გვაქვს უფლება ვიცოდეთ მეტი მათ შესახებ, ისევე როგორც ვიცით მეტი საჯარო მოხელეების შესახებ, ისევე როგორც ვიცით მეტი საჯარო დაწესებულებების შესახებ,
მოსამართლეების შესახებ, ყველა შესახებ ვიცით უფრო მეტი, ვიდრე ვიცით არასამთავრობო სექტორის შესახებ. დღეს არასამთავრობო სექტორი არის ყველაზე გაუმჭვირვალე სექტორი ამ ქვეყანაში, რომელიც ამავე დროს ჩართული არის პოლიტიკური გადაწყვეტილებების ფორმირებაში. კონტრაქცია თუ რეაქცია გასაგებობას რომ დაპირისპირება არ მოხდება? რომ დღეს იქნება აქცია ასევე ბატონი ბიძინა იქნება თუ არა გავხსენდა რომ დაესწრება თუ არა ბიძინა ივანიშვილი გავხსენდა ეს ინფორმაცია დადასტურებს თუ არა ჩვენ უპირველეს ყოვლისა ჩვენი მხარდაჭერების და მოქალაქეების მხრიდან იყო ეს დამოკიდებულება, რომ შეუძლებელია, როდესაც ხედავთ მოქალაქეების ოპოზიციის ნაწილი როგორც ცდილობს შეცდომაში შეიყვანოს ჩვენი მოქალაქეები, ითამაშოს მათ ემოციებზე, მაშინ როდესაც საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა სწორედაც რომ ითხოვს უფრო მეტ ინფორმაციას და უფრო მეტ ცოდნას ამ სექტორებთან დაკავშირებით და ამიტომაც გადაწყდა რომ გაიმართოს აქცია, სადაც ჩვენი მოქალაქეები გამოვლენ და დააფიქსირებენ თავის პოზიციას ამასთან დაკავშირებით. ჩვენ დემოკრატიული ქვეყანა ვართ და ყველა მოქალაქეს აქვს თანაბარი უფლება, რომ გამოხატოს თავისი მოსაზრება და რა თქმა უნდა, როცა საუბრობთ ჩვენ მოსახლეობის უმეტესობაზე და უმრავლესობაზე, ეს უმრავლესობა ვერ იქნება გაჩუმებული. ამიტომ 29 აპრილს ყველას ვიწევთ, რომ მოვიდნენ რუსთაველზე და მოვიდნენ რუსთაველზე და დააფიქსირონ თავისი პოზიცია ამ კანონთან დაკავშირებით და ზოგადად იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომლის კითხვის ნიშნის ქვეშაც შეიძლება რომ გითხრათ გქონდეთ ამ ეტაპზე ინფორმაცია გავცოდე ესეთი ინფორმაცია რომ ისინი ცოტა დაცეა. მე ვერ გეტყვით ახლა ამასთან დაკავშირებით, გაიგებთ ბატონი ბიძინა რომ დაესწროს. ზოგადად ეს დიდი სახალხო ღონისძიება იქნება, სადაც ყველა საქართველოს მოქალაქე ფიქრობ რომ მნიშვნელოვანია მოვიდეს და მიიღოს ამაში მონაწილეობა, ვინაიდან ეს არის მომენტი, როდესაც ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ რა უნდა ჩვენ საზოგადოებას, სადგას ჩვენი საზოგადოება, ის ერი, რომელმაც თავისი დამოუკიდებლობა მოიტანა სისხლით და ბრძოლით. ის ერი, რომელიც 30 წელია აშენებს ქვეყანას და აშენა ქვეყანა, რომელიც დღეს არის ერთ-ერთი მოწინავე როგორც დემოკრატიული განვითარებით, ისე ეკონომიკური ზრდის ტემპებით და ყველა ამ მიმართულებით ვართ ერთ-ერთი მოწინავე რეგიონში და მათ შორის ერთ-ერთი მოწინავე რეგიონს მიღმა ქვეყნებთან შედარებითაც ამ ერს, როდესაც აძლევენ მითითებებს, როგორი კანონი მიიღოს ან არ მიიღოს, რა გადაწყვეტილებები მიიღოს და არ მიიღოს და ერევიან მის გადაწყვეტილებებში, ფიქრობ, რომ ეს არის მომენტი, როდესაც ეს ერი უნდა გამოვიდეს, დადგეს და თქვას, რომ საქართველოში ხელისუფლების წყარო არის ხალხი და ეს ხალხი უნდა დაინახოს ყველა. აუცილებლად დაგიბრუნდებით. დაასანქციონა საქართველოს გამშველობის კანონის გამო ეკიდეურმა მოუწოდა დასავლეთს. რამდენად სწორია და რის ეშინია გიგაურს? ანუ ამ განცხადებაშიც კარგად ჩანს ის ყველაფერი თუ რა დამოკიდებულება აქვს რამდენიმე მილიონერ NGO-ს წარმომადგენლებს თავისი ქვეყნის მიმართ. ეს არის ზუსტად ეს ხალხი იყო, ვინც ამბობდა, რომ არ უნდა მოეცათ ჩვენთვის კანდიდატის სტატუსი, ეს ხალხი იყო, რომლებიც ითხოვენ ახლა სანქციებს საქართველოსთვის. არანაირი რაიმე დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, პატრიოტული საკუთარი ქვეყნის მიმართ არ აქვს. ასე რომ ამაში არაფერი გასაკვირი არ არის, ეს დიდი ხანია უკვე ცნობილია ეს ნამდვილიმე NGO, რომელიც პირდაპირ მუშაობს ქართველი ხალხის წინააღმდეგ და ამ შემთხვევაში სამიზნე მოუნიშნა ახლა თავის დონორებს იმისთვის, რომ ამ სამიზნეზე კარგად ამიზნებით ზუსტად გაარტყან ჩვენს ქვეყანას. მეორე მოსმენისთვის ოპოზიცია გეგმავს, რომ გაიმართოს მასშტაბური აქცია, ამავე დროს გავრცელდა მიხეილ სააკაშვილის მოწოდება წინააღმდეგობის ფრონტის შექმნის შესახებ ამ თემაზე რომ რაც შეეხება აქციებს ან ასე შემდეგ, ჩვენთან გამოხატვის თავისუფლება უზრუნველყოფილია, ვისაც როცა უნდა როგორც უნდა შეიკრიბება და გამოხატავს, ამაში სიახლე არაფერი არ არის. საქმე იმაში არის, რომ საქართველოში საკანონმდებლო საკითხებზე გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს პარლამენტი,
რომელშიც ყველა აზრი არის წარმოდგენილი და წარმოდგენილია იმ წონით, რომელიც წონითაც არის ეს წარმოდგენილი საზოგადოებაში. და დემოკრატია სწორედ ამას გულისხმობს, რომ ის სურვილი, რაც აქვს საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას, ის სურვილი უნდა იქცეს კანონად. ეს არის დემოკრატია და არის მცდელობა, რომ პირიქით მოხდეს, რომ უმცირესობამ თავზე მოახვიოს საკუთარი აზრი უმრავლესობას და ეს რა თქმა უნდა არადემოკრატიული ზუსტადაც ეხლა ჩემი ჯერია ოფშორებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ოპოზიციაში ვარაუდობენ იმას რომ ეს კანონ პროექტი და ეს კანონი მიღებული არის ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში. თუ შეიძლება რომ გითხრათ მართლობის მე-12 წელს რატომ გაგიჩნდათ სურვილი ოფშორების კანონი მიგეხოთ და ვისი არის ეს ყველაფერი მორგებული? გაკეთ ამას განმარტებით ეს სხვა ჩვენს არ არის მხოლოდ საქართველოში, ეს ზოგადად სხვა ქვეყნებშიც არის აქეთკენ მიმართული, რომ წაახალისონ კომპანიები, ეროვნული კომპანიები, რომლებიც არიან ქვეყნის გარეთ დარეგისტრირებული, რომ გადმოიტანონ საკუთარი რეგისტრაცია ქვეყნის შიგნით, იმისთვის რომ ის ასე ვთქვათ შესაძლებლობები უფრო გაზადოს საკუთარი ქვეყნის. ყველა ქვეყანაში არის ეს ტენდენცია, სხვადასხვა სამართლებრივი თუ ფინანსური წახალისების მექანიზმებით და ეს ამით არის გამოწვეული სწორედ ეს გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში. თავარი არსი იმაში არის რომ ამ საკითხის კრიტიკოსები რას ეკრიტიკებენ მე დღემდე ვერ მივხვდი. ანუ იმას რომ ბიძინა ივანიშვილი ვთქვათ მათაც რომ დაივიწყონ და არ იფიქრონ პიროვნებებით, ხო? ფიქრობენ, ხო, კანონს შეეხება ეს ყველაფერი, ხო? ანუ რა არის იმაში ცუდი, თუ კი ოფშორში არსებული კომპანიები საქართველოში გადმოიტანენ თავის თანხებს თუ სხვა აქტივებს. აი ამაში რამე შეიძლება ცუდი დაინახო როგორმე ადამიანი. აი როგორ შეიძლება რა კუთხით უნდა შეხედო ამ საკითხს, რომ ამაში ცუდი დაინახო. მაშინ როდესაც მათ შორის ზოგიერთი ესეთი ჯგუფები პირიქით კრიტიკულად იმას უყურებდნენ ხოლმე, რომ კომპანიები ოფშორში როცა არიან რეგისტრირებული და შეიძლება მათთვის რაღაცა ინფორმაცია არის ხოლმე ხელმისაწვდომი. ახლა რომ დაბრუნდებიან და იქნებიან საქართველოს იურისდიქციის ქვეშ, ყველა ინფორმაცია თქვენთვისაც, მედიისთვისაც ხო კიდევ უფრო ნათელი და ხელმისაწვდომი გას. ანუ ყველა მოგებულია საბოლოო ჯამში, როგორც ეკონომიკა, იმიტომ რომ კი არ გაედინება, პირიქით შემოედინება ამითი, ერთი მოგებულია ასევე საზოგადოება, მათ შორის მედიაც, იმიტომ რომ ბიზნესის, ასე ვთქვათ, დაკვირვების კუთხით უფრო მეტი ინფორმაცია იქნება. ოჯახის მორიგ სკანდალი. რომ არც საქართველო ამზად იმისთვის რომ შევიდეს ევროკავშირში და არც ევროკავშირი მზად იმისთვის რომ მიგვიყვან და თუ მიგვიგებენ იმ შემთხვევაში ყველანაირი კანონი შეიძლება უკან გამიწვიოთ თქვენს ამაძრისგან. და სად მივდივართ ახლა მივდივართ ევროკავშირში. უპირველეს ყოვლისა ერთი რამე უნდა ითქვას, ჩვენ არსად არ მივდივართ. ჩვენ ვართ იქ, სადაც ვართ და ჩვენ ვართ ევროპაში. ჩვენ ვართ ევროპა. ეს არის მთავარი, რაც ხანდახან უნდა თუ დაგვავიწყონ ჩვენ. ჩვენ ვართ არამხოლოდ დღეს ვართ ევროპა. ჩვენ ვართ მათ შორის თანაშემოქმედი ევროპული კულტურის, ცივილიზაციის და მათ შორის სამართლებრივი განვითარების. ჩახედეთ ჩვენს პირველ რესპუბლიკას 1918-21 წლების და ნახეთ რა დემოკრატიული მიღწევები ჰქონდა ჩვენს პირველ რესპუბლიკას, ჩვენს პირველ რესპუბლიკას. ამიტომ ჩვენ გვჭირდება არა რომელიმე მიმართულების სვლა, არამედ ჩვენ გვჭირდება განვითარება იმისთვის რომ როგორც ეკონომიკურად, ისე ინსტიტუციურად ვიყოთ უპირველეს ყოვლისა იმ დონეზე რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ კმაყოფილი ამით და ჩვენ თავს მივხედავთ იმ მხრივ რომ განვითარდებით ეკონომიკურადაც და ინსტიტუციურად, მე ყველა სიამოვნებით მიგვიღებს ნებისმიერ გაერთიანებაში. რა თქმა უნდა, როცა ვსაუბრობთ რომ ჩვენ ვართ ევროპის თანაშემოქმედები, ეს გულისხმობს მათ შორის, რომ ევროკავშირი არის ის ბუნებრივი წიაღი, რომელმაც ჩვენ საბოლოო ჯამში უნდა მიგვიღოს საკუთარ წევრად. ეს არის ჩვენ იმასაც გვეუბნებოდნენ რომ სააკაშვილს თუ არ გაუშვეთ, მაშინ ჩაიკეტებაო წითელი ხაზია. ჩვენ იმასაც გვეუბნებოდნენ და სხვა ჩვენს დღემდე გვეუბნებია სანქციებს ზოგიერთი. რომ სანქციებს თუ არ დაუწესებთ რუსეთსო, ეს წითელი ხაზია და ჩაიკეტებაო, მაგრამ ნახეთ რომ სააკაშვილი ციხეშია, სანქციები დაწესებული არ არის და ჩვენ კანდიდატის სტატუსი მაინც მოგვერინჭა. ასე არ არის. ეს კიდე ერთხელ, ვიც ამას ამბობს, იმას გონია რომ ევროკავშირი არის საბჭოთა კავშირი, მოდის დირექტივა, რომელიც უნდა შესრულდეს და ჩვენ საუბრობთ ევროკავშირზე, რომელიც არის თანასწორთა კავშირი. ჩვენ მართალია არ ვართ ჯერ წევრი, რომ იგივე თანასწორობა გქონდეს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღებაში,
მაგრამ აქედანვე ჩვენ თუ არ დავანახეთ ჩვენს მეგობრებს ევროკავშირში, რომ ჩვენ მხოლოდ თანასწორად ხედავთ საკუთარ თავს ევროკავშირში, ასე რა თქმა უნდა, სხვაც არ შემოგხედათ ჩვენ. ამიტომ ჩვენ მთავარია ჩვენ გავერკვეთ, ჩვენ რა გვინდა. ჩვენ გვინდა თუ არა რომ დამნაშავე იყოს გარეთ. არ გვინდა რომ დაისაჯოს. ამიტომ ჩვენ თუ ეს გვინდა და ხალხი ამაზე ყალიბდება, ევროკავშირიც ამაზე წამოყვება. ჩვენ გვინდა თუ არა რომ სანქციები დაუწესოთ რუსეთს და ამით ფაქტობრივად ომი ავტეხოთ ამ ქვეყანაში. გვინდა ეს ჩვენ საზოგადოებას, არ გვინდა. აი ხო და რომ შევცახდით საზოგადოება თქვით არა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას და არა სანქციებს და ომს საქართველოში. აი სწორედ ამიტომაც ევროკავშირმა თქვა რომ კი ბატონო თუ არა, მაშინ იყოს მასე და ასე მოგცემთ კანდიდატის სტატუსს. ამიტომ ჩვენ ევროპას არ არის შეხვედრაზე კანონთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ანუ უყურეთ, აქ გაზიარება არ გაზიარებაზე როგორ შეიძლება იყოს საუბარი, როდესაც ქართული ოცნება არის ის ძალა, რომელმაც კონსტიტუციაში ჩაწერა ეს პასუხისმგებლობა და ვალდებულება ხელისუფლების და ქართული ოცნება არის ის პოლიტიკური ძალა, რომელიც დროსაც ისტორიულად მიიღწა ყველა წარმატება ევროკავშირთან დაკავშირებით. ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, რამაც კი ჩვენ დაგვაახლოვა ევროკავშირთან, მიღწეული იქნა ქართული ოცნების ხელისუფლების ქვეშ, იქნებოდა ეს ასოციაციების შეთანხმება, ვიზა ლიბერალიზაცია თუ სხვა სიკეთეები. მთავარი აქ არის ერთი რამ, რომ ერი ხალხი იყოს ერთიანი და ერთიანი პოზიციებით ვიდგეთ, როგორც კი ვიქნებით ჩვენ ერთიანი პოზიციებით, ყველა გაგვიწევს ანგარიშს, დიდის და პატარის. ბატონო, კანონთან დაკავშირებით კითხავთ, დღეს რაზეც ისაუბრეთ, გაისმა შიგნით შეხვედრაზე ესეთი მოსაზრება, რომ ხომ არ ჩატარდეს რეფერენდუმი იმისთვის, რომ გაიგოს ხელისუფლებამ საზოგადოების აზრი ამ საკითხთან. ტექნიკურად რო ვისაუბროთ, რეფერენდუმი ბევრი მიზეზის გამო არ ტარდება საქართველოში, მათ შორის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მიზნებიც არის და ამავე დროს კანონთან დაკავშირებით რეფერენდუმი ვერ ჩატარდება. თუმცა, რა თქმა უნდა, 26 ოქტომბრის არჩევნები იქნება მათ შორის გარკვეულწილად რეფერენდუმი ამ თემებთან დაკავშირებით. და მოქალაქეები თავისი გადაწყვეტილებით, რა თქმა უნდა, ამ საკითხებზეც დააფიქსირებენ თავის პოზიციას და ამაზე ვსაუბრობ მე, რომ ოპოზიცია იმასაც ვერ ბედავს, რომ ამ თემაზე გამოთქვას თავისი პოზიცია, იმიტომ რომ იყურება თავისი მფარველების კენ დაერიდება ამ თემებზე საუბარი, ამაზე პასუხს მიიღებს 26 ოქტომბერს. დაწვრილებით ჩაბარდება პასუხი საქართველოს მოქალაქეებს. ვიდეო ჭადრების ჩადება, სადაც ჩანს ელენა ხოშტარიძე და როგორც რუსეთში მის პარტიის საკუთრის განმარტებასთან დაკავშირებით. იმ პოზიციას ელენა ხოშტარი არის ერთ-ერთი ოპოზიციონერი, ვინც აკრიტიკებს ქართლის ხელისუფლებას და ამბობს, რომ რუსეთისკენ მისუყვანად თქვენ ანუ რას ემსახურება და როგორ შეაფასებთ აი ამ ისგან მოსული ფუნქციით. ზოგადად ჩვენ თუ გვინდა რომ ოპოზიცია ერთი სიტყვით დავახასიათოთ და მათთან სიმბიოზში მყოფი NGO-ები ერთი სიტყვით მათი დახასიათება შეიძლება ფარისევლები. როდესაც ფარისევლობა ის, როდესაც ერთს ამბობენ საჯაროს, მეორედ აკეთებენ ფარულად და რაც მთავარი არსი ის არის, რომ მე არც ერიდებათ ხოლმე რომ ამაზე კიდე რაღაცნაირად ამის გამართლება სცადონ. ამიტომ ფარისევლობა ეს ყველაფერი და დიდი ხანია საზოგადოებამ ეს იცის. იმიტომ არის რომ ბარიერს მიღმა არის ყველა ეს პარტია, იმიტომ რომ მათი ფარისევლობა უკვე ყველა ზეპირად იცის.